ვეცადებით მეგობრებო. ეხლა გამოვედი სამსახურიდან. და მივდივარ ყავაზე. ყავა უნდა ვიყიდო. აი, როგორც ხედავთ, ესეთ მდგომარეობაში. მოკლედ აქ დავდიოდი. წამ დაუწო, რასაც ქვია მართლა. ცხელა. ძალიან ცხელა. უნდა მივუსწრო ბარონს. სახლში რომ მივალ, დალაგებულად დაგელაპარაკებით ახლა. ჩემი ტვინი გადაღლილი, გადამწვარი. დასვენების დღეებშიც კი ვერ მოვახერხე. მოკლედ ეს ტელეფონი ცალკე აფრენს. დამტენი ვერა და ვერ ვუყიდე ნორმალური, ხან ტენის, ხან არ ტენის. რაღაც მომენტში საერთოდ არ ტენის და რაღაც მომენტში უცბად აკრიფავს ხოლმე. მოკლედ აი ესე. ადრეც დაემართა ერთი პერიოდი, მერე ავდექი. ხო, მერე საერთოდ შეერთების დროს რაღაცა იმას მიწერდა ძახილის ნიშნით. მერე გავწმინდე ის შესაერთებელი. ხო და ესეთი ამბები. ნუ ვფიქრობ, ალბათ შეიძლება დამტენის ბრალია, იმიტომ რომ ეს ტელეფონი მაინც გამძლეა ჩემი აზრით. ხო და მივალ მაგამდეც მოვახერხებ. აქ რა კაია, მაცივარში. მაცივარი ხო არის ეს? ალბათ მაცივარია. სამსახურის მაცივარში შევდივარ ხოლმე, ცოტა ვგრილდები. აი, მოვედი ბარონში. მეცადე რომ მარჯვენა მხარეს გადაიმატო. წავედი ხო გავიქეცი. ცენტრალურ გზაზე უნდა ვიარო. ეხლა არის მგონი 6 საათი ხდება. მე კიდე უნდა ვიყო 11-მდე. ნუ ხო რა, 11-ს ნახევრამდე. ესე ვიძახი ხოლმე 11-მდე. პრინციპში სახლში შევდივარ ალბათ მაგ დროს. მაინც მზეში დავდივარ. იქეთ ჩრდილია, აქეთ მზეა. ესე შუაზე გაყოფილი და მე მზეში დავდივარ. მე ხო ჭკვიანი ვარ. ახ, ის რაღაცა ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ მანც არ დაუნდო და ვიღაცას გაეკეთებინა. რაღაცა აბა ვაახლოვოთ. კოშმარი. გადასასვლელზე აქეთ იქეთ მანქანები მოძრაობენ. ეს მთელი ეს კომპლექსი შემოღობილია და ესეც შემოღობეს, ნახეთ. ეს ფილები ეტყობა ცვივა და მოხსნეს, ნაწილი მოხსნეს. აი, რაღაცა მივა ხო, აი. ესეც ასე.. დიალოგში დაღლილი, კიდეც სამსახურში ვარ და გავიღალე. მაგრამ ყავა აღარ მქონდა და ერთადერთი ეგ არის, რაც გვასულგმულებს ჩვენ სამსახურში. გუშინ წვიმაში მოვყევი. წვიმაში, რასაც ქვია ლებანავე. სიყვარული მაქვს რომ აი წვიმა. რომელი ფილმშია? ფილმებშია. ბევრ ფილმებშია. მივედი თითქმის ამ ქუჩას ვეძახი მურადების ქუჩას. თბილისი ჩემთვის. ეს ის შენობაა ჩემი პანჯრებიდან რო ჩანს. всё, მოვედი. კარგით, აბა საღამომდე. საღამო მშვიდობის მეგობრებო. რა დამემართა ეხლა? ამხელა ვიდეო ჩავწერე და დამავიწყდა. გადაღლის ბრალია. მიკროფონი ჩამერთო. ეს ყველაფერი შეერთებული იყო და მიკროფონის ჩართვა დამავიწყდა. მაგრამ არა უშავს. მოკლედ მოგიყვებით ყველაფერს. მოკლედ იმაზე ვისაუბრე, რომ ჩემი ტელეფონი უკვე პენსიონერია და ძალიან უჭირს იტენება, ხან იტენება, ხან არ იტენება, ხან ნელა, ძალიან ნელა იტენება. ერთხელ მგონია რომ შევაერთე და დავდე დიდი სამბით და საერთოდ არ დატენილა, პირიქით გაწითლდა უკვე და ნუ მოკლედ ესეთი ამბები აქვს და მერე კიდე ის დამტენის ის ჭუჭყიანდება ხოლმე თვითონ შესაერთებელი და რო აერთებ მე იმას გიწერს რაღაცა ძახილის ნიშნით დენჯერ რაღაცა მოკლედ. ხო და რას ვამბობდი? ხო, დღეს ძალიან მოვიხარშე, დავიღალე სამსახურში. ბევრი ხალხი არ იყო, მაგრამ ცხელოდა, ცხელოდა. მგონი აგვარებენ უკვე, ხელოსნებს ეძებენ, ეს ხელოსნებიც კაი ტიპები არიან რა, თავის დაფასებები და რაღაცა არ უნდათ ეხლა ცოტა ისე სხვანაირი კონდიციონერია, დიდია და დიდი ფართისთვის და ესენი არიან პაჭი-პუჭი პატარა იმებით, რა ქვია, კონდიციონერების დაყენებას მიჩვეული და თან ბევრს აყენებენ დღეში და ეხლა ერთი კონდიციონერის დაყენება, ნუ რაღაცნაირად სულ ანგარიშს უყურებენ რა მოკლედ და რაღაცა იქნება რა მოკლედ გამოჩნდება ხელოსანი. გახსოვთ ჩემ ძველ მაყურებლებს თუ გახსოვთ მაცივრის ხელოსანს რამდენი ხანი ვეძებდი. ხო, აი ესეთი ვარიანტი, ხო, რას ვამბობდი? მთავარი მეთქი არ დამავიწყდეს. ირმა, დიდი მადლობა, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთ გოგოს დიდი მადლობა, რომლის სახელსაც არ ვიტყვი. ხო და საბაგიროდ მიხვდება. ხო, ირმა, ძალიან მომწონს ყველაფერი. მოკლედ, ირმამ მომწერა საღამოს და ესეთი ის იყო, რომ ხო არის უკადრისებო რა, მტანისავს რას ამბობ მეთქი, პირიქით ისე გამიხარდა, რომ რა ვიცი. ხო იცით მე არ ვარ ახლა განებივრებული, ჩემ თავს არ ვანებივრებ და სხვა არავინ არ ფიქრობს ჩემზე. ანუ მე ვერ ვიმეტებ ხოლმე რა, მოკლედ ესე რომ ვთქვათ რა, ხანდახან ხო, ეხლა ბოლო ხანებში ცოტა ვისწავლე რაღაცეები და რაღაცეების შეძენა დავიწყე ჩემთვის. სხვათა შორის ეივონში იმდენად ისა ნდობის მომენტი აქვს უკვე ჩემს მიმართ, რომ უკვე ნისიაზე მომცა ეს სუნამო დამიმთავრდა და ნისიაზე ავიღე. ხვალ უნდა მივცე სუნამოს ფული. სხვათა შორის ფასდაკლებასაც მიკეთებს ხოლმე. ხო და აი ესეთი სუნამო ავიღე. ეს არის Avon-ის Today Tomorrows. This Love, ანუ ეს სიყვარულია. მინდა მეთქი უფრო ის საზაფხულო, უფრო ესეთი სვეჟი როგორ არის ქართულად. მე იცით რა კაი არომატია. აქ ნუ შეგიძლიათ მერე დაგუგლოთ, ნახოთ რა ნოტებია. Dior-საც აქვს მგონი, რაღაცა ანალოგი რაღაც ესეთი თუ პირიქით არის, Dior-ის ანალოგია რა. მე მომწონს. ზუსტად ის არის, რაც აი უფრო ზაფხულს და ესეთ იმას უხდება. და თბილი სუნელი უფრო ზამთარში რომ მოვა. ხო. ეს მქონდა, ეს დამიმთავრდა, ეს ჯერ რო გრილოდა მაშინ. მაშინ ჩავამთავრე. ყოველ დღე ვისხავდი, რასაც ქვია. სხვათა შორის ძალიან კაი არომატი აქვს ამასაც. ამაში 35 ლარი მივეცი მაშინ. ხო და ესე ხო. ხო და ეს ხო ეს სარაფანკა ირმამ მაჩუქა და კიდე ბევრი ძალიან ძალიან კაი რაღაცეები. მერე ეტაპობრივად დაგათვალიერებინებთ. ისე მომეწონა რაღაცეები, რომ აი აღფრთოვანებული ვიყავი, რომ მოვიდა და გადმომცა. ესე იგი ამოვედი თუ არა სახლში, ნუ ეგრევე დავიწყე დათვალიერება, რო არ იცი რა არის და რო უყურებ, აი რაღაცა ესეთი ტოი ბოქსები რო იყო, ხო, რაღაცა კინდერ სიურპრიზივით რაღაცა ესეთი ემოცია, ძალიან მიყვარს ესეთი რაღაცები, რო არ იცი და ხსნი, ხსნი, ხსნი და ესეთი სიურპრიზებით რო ამოდის. თან ყველაზე უცნაური ის არის, მეგობრებო, რომ ყველაფერი ის, რაც ამოვიღე ამ ჩანთებიდან, ისინი იყო, რაზეც მე ყოველთვის ვფიქრობდი და მინდოდა. ეგეთი რაღაცა წარმოგიდგენიათ რა. ფეხსაცმლის ფეხის ზომაც რო დაემთხვა. საოცარი. ნუ თითქოს უფალმა შეისმინაო რა მართლა ჩემი ფიქრები. დიდი მადლობა ირმა, ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან გამიხარდა. არ ვიცი, არსებობენ ადამიანები, მე მიკვირს თუ ალბათ არიან ისეთები, ვინც იუკადრისებენ, ალბათ ძალიან ესეთი ამპარტავანი და რაღაც ესეთი ქედმაღალი, არ ვიცი, მოკლედ მე მაგ კატეგორიას არ მივეკუთვნები. ხო და ეს ცხელა, ძალიან ცხელა. უნდა გავაკეთო ეხლა ის ბულგარული სტოლმა. ხო, კიდე რაღაცას ვამბობდი. აი ეს არის, რომ ლაპარაკობ, ლაპარაკობ და მერე თურმე აღმოაჩინე, რომ მიკროფონი გათიშულია კიდე, კაი, ეხლა ჩართულია. ალუბლის ლიმონათი ამოვიტანე. დღეს ესე იგი სამსახურიდან გავედი ლიბრეში. სოსო დაუმთავრდა ეს ნაგეტსები უყვარს ძალიან, ნაგეტსებს უწვავ ხოლმე. უწვავ რა თვითონ იწვავს. ხო და უი მართლა ეს იქიდან ყავას რო ვყიდულობდი, სამსახურისთვისაც ვიყიდე და სახლისთვისაც, წარმოიდგინე, რამდენი გამოვიდა. ხო და შევიარე კარფურში. და კარფურში რო შევედი ჟელეს საყიდლად რა, ჟელე გვიყვარს ძალიან მე და სოსოს. ეხლა გაჩვენებთ. სოსომ უკვე გაამზადა, მალე იქნება უკვე ესე ჯერ თხელია. ხო და მეთქი ჟელეს ვუყიდი, სოსოს გავახარებ მეთქი და რას ხედავ ჩემი თვალები? რომელიც უნდა მეყიდა ჰამაკი, მეგობრებო. რო პიკნიკზე წავალთ მეთქი და ის ჰამაკი რაც ჩამოკიდებული მაქვს, მაგას ჩამოვხსნი მეთქი, ჩავდებ ჩანთაში და წავალთ მე და სოსო მეთქი, ან ლისის ტბაზე, ან სადმე, ან იქით, ან აქეთ, რა ვიცი, ან მთაწმინდის პარკში და რაღაცა. ხო და მეთქი ერთი დაჯდება, მე მეორე ფეხზე იდგეს მეთქი, ნუ რაღაცა ისეთი ისაა და ვფიქრობდი ყიდვას მეორეს, მაგრამ ფასები მაინც ხო იცით, აი ის დიდია, პატარა უფრო იაფი ყიდვა, მაგრამ ეს ვთქვათ 10 ლარი მეგობრებო, 10 ლარად ვიყიდე. ნაჩუქარია მართლა. ხო და კმაყოფილი ვარ, როგორ იტყვიან ხოლმე, სპილოს ავითო. ხო। ხო, და ესე, ცხელა, საშინელად ცხელა აქ განსაკუთრებით. კიდე რაღაცა უნდა მეთქვა. დამავიწყდება, მე ხო ვიცი. ხო, ის ლიკუნას ლაივს ვუყურებდი. დაბადების დღე აქ ლიკუნას ვლოგები თუ იცით ამერიკაში როა. და აქედანაც თუ მიყურებს, არ ვიცი თუ უყურებ ჩემ ვიდეოებს, აქედანაც გილოცავ ლიკუნა დაბადების დღეს. სულ სიხარული, ჯანმრთელობა, წარმატებები, ყველაფერი საუკეთესო. საუკეთესოს გისურვებ და მოკლედ ვიხარშებით აქ, არ ვიცი იქით რა მინდებია. მაგრამ თბილისი არის კონსერვის ქილასავით, ძალიან ცხელა აქ. მანქანების გამონაბოლქვი, მოკლედ ძალიან, ძალიან საშინელი სიცხეა. ტვინიც აღარ მუშაობს. ხო, კიდე რამე ხო არ მავიწყდება. მერე რო გამახსენდეს და ვინანებ ხო ვიცი. მოკლედ რა კარგი ვიდეო ჩავწერე და აი ესე სიცხის გამო დამავიწყდა. მოკლედ ხვალ ვმუშაობ. ესე იგი და მაზეთ, მერე დასვენების დღეები სულ გაგიჟდნენ ეს კატები. ხო, ნუ რაღაცები რაც მავიწყდება, მინდა რომ აი რაღაცა ისეთი დაწყნარებული, ისეთი მშვიდი ვიდეო ჩავწერო ერთ დღეს დავჯდები წყნარად, მშვიდად და ისე თან ჩამოვწერ, რომ არ დამავიწყდეს. იმიტომ რომ იმდენ რამეზე მიწევს ფიქრი მეგობრებო, რომ მერე შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ რა გულმავიწყე ან რა უყურადღებოა, არა. უბრალოდ ძალიან ბევრ რამეზე მარტოს დამოუკიდებლად მიწევს ფიქრი და ამიტომ ყველგან და ყველაფერში ვერ ვიქნები რა ძლიერი. რასაც ვაკეთებ, ესეც იმაზე მეტია. ანუ ადამიანის შესაძლებლობებს რო აღემატება თითქმის. არა, მთლად ესეც არა, მაგრამ ხო, ძალიან ბევრს ვიღებ ჩემ თავზე. კარგით, აბა დაგემშვიდობებით ახლა. ავტვირთავ ამ ვიდეოს, დავარენდერებ. პატარა ვიდეო გამოვიდა, თან მიჯდება მობილური, მობილურს პრობლემები აქვს. დამტენიც მჭირდება, მოკლედ ქვეყანა რაღაცა მჭირდება. გვჭირდება, მჭირდება. ხო და ეს ხო ხედავთ, მადლობთ ხო ვერც ვლაპარაკობ ისე ცხელა. კარგით, აბა რო არ გადმოგდოთ ჩემი ხასიათი. ვინც საღამოს უყურებთ ძილინებისა, ანუ ღამე ვინც უყურებთ ძილინებისა და ვინც დღისით, კარგი წარმატებული დღე და მეტი სიგრილე ამ სიცხეში. რა უნდა უსურვო ადამიანს სიცხეში. კარგით, აბა გაკოცეთ ხვალამდე..